5 ივნისს ჩავატარებ ჩემს უკანასკნელ თამაშს საქართველოს ეროვნული ნაკრების მაისურით და ეს არ იყო ეს წლები, ეს მხოლოდ ეს თამაში, ეს არის გზა, რომელიც გავიარე მე სიამაყით, მადლიერებით და სუფთა გულით. საქართველოს ნაკრების მაისური ჩემთვის უბრალოდ ფორმა არასდროს არ ყოფილა. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი პატივი, ჩემი ოცნება და ჩემი ბავშვობის პასუხი იყო საქართველოს ნაკრებში თამაში და მაისურის ტარება. მადლობა საქართველოს. მე ვამთავრებ საფეხბურთო კარიერას ეროვნულ ნაკრებში სუფთა გულით. მადლიერი ვარ, რომ მომეცა საშუალება შემეტანა ჩემი წვლილი ქართული ფეხბურთის განვითარებაში ამ გუნდთან ერთად. მინდა რომ ჩემი ცოდნა გაუზიარო მომავალ თაობებს და ყოველთვის ქართული ფეხბურთის გვერდზე ვიდგები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საქართველოს..